როგორ ამოვიცნოთ მიოკარდიუმის ინფარქტი? გულის შეტევა, ანუ მიოკარდიუმის ინფარქტი, ეს არის გულის სისხლის მიმოქცევის მწვავე დარღვევა, გულის მკვებავის სისწარღვევი სრული ან ნაწილობრივი დახშობით. ინფარქტის სიმპტომები შესაძლოა იყოს ტკივილი გულმკერდის ცენტრალურ ნაწილში, გავრცელებით მარცხენა ზემო კიდურში, მარცხენა ბეჭისძვლის მიდამოში, ზურგის არეში. შესაძლოა ეს იყოს მხოლოდ სიმძიმე და დისკომფორტი, რასაც თან ახლავს ცივი ოფლი სახის მიდამოში. ასევე გამოხატული კუჭის მიდამოში ტკივილი, გავრცელებით საყლაპავის გასწვრივ, შესაძლოა იყოს მხოლოდ წვის შეგრძნება. ასევე შეიძლება გამოხატული იყოს ადვილად დაღლა, მოხრჩობის შეგრძნება და გაბრუება, უეცრად განვითარებული მკვეთრი სისუსტე. მიოკარდიუმის მწვავე ინფარქტის დიაგნოსტირებისთვის აუცილებელია სამი ძირითადი კომპონენტი. ეს არის ელექტროკარდიოგრაფია, ექოკარდიოგრაფია და ლაბორატორიული ანალიზი სისხლში ტროპონინის დონის განსაზღვრა. ჩამოთვლილი სიმპტომების შემთხვევაში რეკომენდებულია გადაუდებლად მიმართოთ კარდიოლოგს.